თქვენ საუბრობდით რიგითობაზე საკითხების და თავსებადობაზე ერთმანეთთან შევახსენებ მაყურებელს სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნაზე საუბრობდით და ამავე დროს ვადამდელი არჩევნები. პრეზიდენტ სააკაშვილის და ზოგადად პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილის ბზოლ რეჟიმის წინააღმდეგ ბზოლასთან არის თავსებადი. არამოერთო თავსებადი, არამედ შემადგენელი ნაწილია. ონ ლაპარაკი არის რა რისი შემადგენელი ნაწილია. დამოკიდებულება რომ ჯერ გავათავისუფლოთ მიხეილ სააკაშვილი და შემდეგ დავამარცხებთ ბიძინა ივანიშვილის, ჩემი საზრით არის თავის თავშივე მოიცავს წინააღმდეგობას, იმიტომ რომ თუ ჩვენ მივაღწიეთ ციხიდან ბიძინა მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას, მაშინ პირდაპირ ხო არ გჯობია რომ ჯერ ღარიბაშვილი გამოვიყვანოთ კანცელარიიდან. მაშინ თუ ჩვენ შევძელით ციხიდან ბიძინა ივანიშვილის ნების საწინააღმდეგოდ. არა ლოგიკურია ეს მოლოდინი, ამას ამბობთ. არა რეალურია ეს მოლოდინი, თორე თუ გვაქვს ამის ზალა, თუ გვაქვს ამის ზალა რომ ციხიდან გამოვიყვანოთ მიხეილ სააკაშვილი, მაშინ პირდაპირ ჯერ ღარიბაშვილი გამოვიყვანოთ კანცელარიიდან და მერე გამოვიყვანოთ მიხეილ სააკაშვილი ციხიდან. ანუ ეს ორი რამ სინამდვილეში ერთი მეორეს ნიშნავს. ანუ თუ შევძელით ციხიდან გაშვება მიხეილ სააკაშვილის, მაშინ გაგვიშვია ბიძინა ივანიშვილი და პრობლემა სწორედ ბიძინა ივანიშვილის გაშვება. ამიტომ უნდა კონცენტრირდეთ ბიძინა ივანიშვილის გაშვებაზე, რომლის შემადგენელი ნაწილიც იქნება ყველა პოლიტიკური პატიმარის, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის მიმართ პოლიტიკური დევნის შეწყვეტას და მე გაგახსენებ თქვენ, როდესაც ანალოგიური მდგომარეობა იყო და ნიკა მელია იყო ციხეში, მაშინ რას ამბობდა ნიკა მელია? არავითარ შემთხვევაში კომპრომისი და დათმობა არ გააკეთოთ ჩემი ციხიდან გათავისუფლების ხარჯზე 50%-დან დაკავშირებით. სამწუხაროდ ყური არ უგდო ქართული ოპოზიციის ნაწილმა და ჩვენ თავარში გავაკეთეთ კომპრომისი 50%-იანის მაგივრად მივიღეთ 53%-იანი და ბიძინა ივანიშვილი ყოველთვის თანახმა იქნება გაჭიდაოს მისთვის არამთავარზე. რაზე დავიდა პროცესი? რაც არ უნდა ის საშინად მოსასმენი იყოს ახლა ვთქვათ მიხეილ სააკაშვილის აქტიური მომხრეებისათვის. მიუხედავად საბედნიეროდ სიცოცხლის საკითხმა გადაიწია, ხო? აღარ დგას უკვე საკითხი და დავედით იმის მაგივრად, რომ ვიჯდეთ და ფიქრობდეთ როგორ გაუშვათ ბიძინა ივანიშვილი. ჯერეთი შიმშილობის აქცია, რომელიც გათავისუფლების მოთხოვნით დაიწყო, რიგარეში არჩევნების მოთხოვნით დაიწყო, დიდი პოლიტიკური ამოცანა და მოთხოვნი დაიწყო, დავიდა კლინიკაში გადაყვანა არ გადაყვანის საკითხზე, ხო? ბუნებრივად ასე მოხდა. ბუნებრივია, ხო, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლე იყო სასურველი. როგორ ბიძინა ივანიშვილმა გადაგვიკეთა თამარიდან გადაგვიყვანა მისთვის სასურველზე. ეს დღეს ამ მდგომარეობაში ვარ. იმის მაგივრად რომ მოკლედ გავიგოთ რომ პროცესი მიდის წინ, აი ახლა დაახლოებით 1.5 კალორიებზე ვისმენთ ლაპარაკს და არა, აი უკვე აღარ არის ეს მნიშვნელოვანი, სანამ არ მივხვდებით, იმიტომ კი არა ხალხო რომ მე არ მაინტერესებს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, არა, მაინტერესებს ყველა ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა და მითუმეტეს პრეზიდენტის მდგომარეობა, რომელიც მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურაა. ოღონ ჩვენ უნდა ვისწავლოთ კონცენტრირება მთავარზე და კიდე ერთხელ ვამბობ, თუ ახლა ვინმე მეტყვის კონცენტრირებას რა უშლის ხელს? რა უშლის ხელს? კონცენტრირებას ხელს უშლის ის, რომ ბიძინა ივანიშვილი თავაზობს და ოპოზიცია ამაზე ეგება. მაგრამ ეს ხო მარტო ბიძინა ივანიშვილის მოქმედებაც ხო არ არის? არ შეიძლება ბიძინა ივანიშვილის ნაირ ხელისუფლებასთან დაიწყო ისეთი პროტესტი ჩემის აზრით, რომელიც დროში გაყოფებს საერთოდ. მოტყუდა კიდევ ერთხელ ივანიშვილთან, ასე შემიძლია შევაჯამო მოკლედ. მოდი ყველაფერს თავი დავალებო, ბიძინა ხე ნაყოფი შეიცნობისო, ხო? განსაკუთრებით გიგი უგულავას უყარს ხოლმე ბიბლიური პასაჟების მოყვანა. ხე ნაყოფი შეიცნობის, მე ვიცი რა იყო. თავიდან კარგად გვახსოვს შიმშილობის პირველ ეტაპზე რუსთავის ციხიდან თავაზობდნენ იმის, რა ქვია, გორის ჰოსპიტალში გადაყვანას და ჩვენი ორთვიანი ბრძოლის მერე რას მივაღწიეთ? იმას, რასაც თავიდანვე თავაზობდნენ. და რომ მივაღწიეთ, ეგ კარგია. ოღონ ასე რატო გავიხადეთ საქმე, რომ მისაღწევი გაგვიხდა ის, რასაც ბიძინა ივანიშვილი თავიდან თავაზობდა? რატომ ხარჯავთ ენერგიას? სად არის დაპირებული ბრძოლა ხმების დასაცავად? სად არის დაპირებული ბრძოლა რიგარეში არჩევნების მოთხოვნისთვის? და ეს ბრძოლა თუ ნაციონალურ მოძრაობა იგივე ამბობს, რომ ახლა იწყება ეს ბრძოლა, აქციები ისევ იქნება, განახლება, ახლა კი იწყება, განახლება. სწორედ ამიტომ ამბობ. რატომ არ არის ეს მისაღები ახლა? არა მარტო ბიძინა ივანიშვილი, ვინ თქვა რომ მისაღები არ არის? პირიქით მე ვამბობ, სად არის, სად ჩანს? ოღონდ
მე ვითვალისწინებ ჩვენს ისტორიულ გამოცდილებასაც. როდის გადადგა პრეზიდენტი სააკაშვილი? როდის გავაკეთეთ წინა ხელისუფლებამ, როდის გავაკეთეთ რეაქცია, უფასოდაც უპასუხეთ ხალხის რეაქციას? 7 ნოემბრის მერე როდესაც გაცოფებული თბილისი გამოვიდა თბილისში. 7 ნოემბრის უფრო მეტი ხალხი იყო ჰიპოდრომზე თავმოყრილი. მაგრამ ხელისუფლებებს ზოგადად არ ეშინია წინასწარ დაგეგმილი თუნდაც ხალხმრავალი მიტინგების, რომელსაც ის მუხტი არ აქვს, რასაც სპონტანურად აღშფოთებულ ხალხს აქვს. ამ ხელისუფლებას რომელი მიტინგები შეეშინდა? 2015 წელს ჩვენ სადღაც 40-50,000-იანი მიტინგი ჩავატარეთ. თითქმის იმდენივე რამდენიც ნაციონალურმა მოძრაობამ ჩაატარა აი ამ ერთითვის უზარმაზარი რაოდენობა ხალხი შეიკრიბა. მაგრამ არ კმარა მარტო რაოდენობა, დაორგანიზებული აქტივისტები ჩემდგარი მიტინგის ხელისუფლებას არ ეშინია. სამაგიეროდ გაგახსენებთ, მოყვა თუ არა შედეგი სარალიძის საქმეზე აღშფოთებული ხალხის მოთხოვნას? გადადგა გენერალური მდივანი, მოყვა თუ არა სპონტანური პროტესტი? ანუ პროტესტის შეცდომას მოყვა, კონკრეტულ შეცდომას მოყვა? კონკრეტულ შეცდომებს მოყვა? ანუ ხომ არ გამოდის რომ შეცდომის მოლოდინში უნდა იყოს? ამიტომ მე მარტო მიტინგების ამარა და იმედად მიტინგები არის აუცილებელი, პროტესტს უნდა გამოხატავდეს ქართველი ხალხი, მაგრამ მხოლოდ ამ დგენელით სერიოზული შედეგი არ მიუღწევი არათუ ჩვენ, არამედ არ მიუღწევი არცერთხელ არცერთ ოპოზიციას, არც ჩვენ დროინდელ ოპოზიციას და არც ჩვენ როგორც ოპოზიციას ამ ხელისუფლებასთან. ამიტომ რა უნდა ვთქვათ, როდის იყო საქართველოს მიმართ ყველაზე დიდი ყურადღება აქ შექმნილი პოლიტიკური მდგომარეობის მიმართ? როდესაც პარლამენტი იყო ერთპარტიული. და თუ ის პირობები არ შესრულდება, რა მოტივითაც ეს პარტიები შევიდნენ პარლამენტში? ეს პარლამენტი, ამ პარლამენტს ხო მივანიჭეთ ლეგიტიმურობა არა ხალხის ნების შესაბამისად, ხალხს ეს პარლამენტი არ აურჩევია, მივანიჭეთ იმ დათმების გამო, იმ შეთანხმების გამო და იმ პირობით, რომ ის პირობები შესრულდებოდა. და თუ ის პირობები არ შესრულდება, აი აგერ ერთეში რო კენჭი სხვა იქნება, კიდევ ვაპირებთ პარლამენტში ყოფნას თუ ვაპირებთ გამოვიყენოთ ეს ყველაზე უფრო აქტიური პოლიტიკური ბერკეტი, კლავ დავტოვოთ ოცნება. არა ის, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, არამედ ისე მათივე მოქმედების გამო, რომ არ ასრულებენ იმ პირობებს და ვაპირებთ თუ არა დავტოვოთ კლავ ოცნება ერთპარტიული პარლამენტის მდგომარეობაში, რაც სხვათაშორის ჩვენი პარტნიორების მხრიდან თავიდან მოწონებული არ იქნება. მაგრამ მოეწონება თუ არ მოეწონებათ მათ, ისინი გაახდებიან, ისინი აუცილებლად მიაქცევენ ყურადღებას აქ შექმნილ მდგომარეობას.